მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. ვისაც არ გამოგიწერია ტაროს არხი, გამოიწერეთ, რომ არ გამოგშეთ აი ასეთი პროგნოზები, ასეთი ინფორმაციები სხვადასხვა ტაროს დასტებისგან. დღეს მინდა გაგიჩალოთ ოშოძინ ტარო ასეთ თემაზე. Რა ხდება, რის შეცვლას ცდილობთ? Რა მოხდება? Აბა ვნახოთ, როგორ ხედავს ოშოძენ დარო ამ პროცესებს, რაც თქვენ ცხოვრებაში ხდება ეხლა ამჯერად. Აბა ვნახოთ. Რა ხდება ეხლა თქვენ ცხოვრებაში, როგორ ხედავს ოშოძენ დარო ამას, ამ პროცესებს? Რა ხდება, რის შეცვლას ცდილობთ, რა მოხდება? Ба როგორ ხედავს ოშოძენ დარო? Დარო გაიშლება ორ ვარიანტად. Რა ხდება თქვენ ცხოვრებაში? Რა ხდება? Აი ნახეთ რა ხდება ახლა თქვენ ცხოვრებაში. Თქვენ მთლიანად ბედზე ხართ მინდობილი და მიყვებით ცხოვრების დინებას. Იჩენთ მორჩილებას ვიღაცის მიმართ. ვიღაცა პიროვნებაა, რომელიც გიმორჩილებთ თქვენ, გაძლევთ მიმართულებას, რომ აი ასე კი არა, ასე უნდა მოიქცე, ასე კი არა, ასე უნდა მოიქცე. ეს პიროვნება საკუთარი ინტერესების მიხედვით გამოძრავებთ თქვენ. საკუთარი ინტერესების მიხედვით მოქმედებთ თვითონ და თქვენს როიტყვენ აი მისი ინტერესების მიხედვით მოქმედებთ. თქვენ გენატრებათ თავისუფლება ამ პიროვნებისგან, აი ამ სიტუაციაში, შეიძლება პიროვნება არ იყოს, მაგრამ სიტუაცია, რომელიც თქვენთვის არის როგორც ციხე, როგორც გისოსები. რაღაც ეს სიტუაცია ისე მოიაზრება თქვენთვის აი დღეს. Შეიძლება ითქვას, რომ რაღაცა შეგუება კი ხდება, რომ თითქოს თქვენ შეეჩვიეთ უკვე ამ სიტუაციას, რომ თითქოს უკეთესი არ გინდათ რაღაცა, ცვლილებების გეშინიათ, ცვლილებები არ გინდათ, მაგრამ თან მობეზრებულიც გაქვთ, აი ეს რაღაცა ერთფეროვანი, როიტყვენ ვიღაცის მხრიდან ექსპლუატაცია არა, ეს არ არის ექსპლუატაცია, ეს არის უბრალოდ ვიღაცა თავისი ინტერესების მიხედვით გიყენებთ თქვენ. აი ნახეთ, ეს ხდება თქვენი ნებით. თქვენ რომ არ გინდოდეთ, ეს არ მოხდებოდა. თქვენი ნებით აკეთებს ეს პიროვნება. თქვენ რომ წარმოთქვათ პროტესტი, რომ იბრძოლოთ თქვენი თავისუფლებისთვის, ეს პიროვნება თქვენ დაგეხსნებათ. მაგრამ თქვენ თითქოს მწვანეს უნთებთ მას. თითქოს აძლევთ თავისუფლებას, რომ თქვენზე იბატონოს. თითქოს ეს მოგწონთ კიდევაც რაღაცნაირად. რაღაც სადომაზოხისტური სიტუაცია თითქოს. თქვენ აშკარად გჭირდებათ თავისუფლება, რომ თქვენ დაინახოთ, რომ ბედნიერება ამ ურთიერთობაში კი არ არის, არამედ უფრო სხვაგან და ეს ბედნიერება თქვენ გელოდებათ. ეს არის თავისუფლების ბედნიერება. საკმარისია თქვენ თავისუფლებას მიაღწიოთ და თქვენ დაინახავთ სინამდვილეში რა არის ბედნიერება. პიროვნება, რომელიც თქვენ ცხოვრებაშია, მას აინტერესებს მხოლოდ ფინანსები. Холод финансები. Ეხლა ეს ისეთი ინფორმაცია, რომ ვიღაცაზე რეზონირდება, ვიღაცაზე არა. შეიძლება ვიღაცამ თქვას, რომ რას ბოდიალობს ეს ქალი ან რაღაცა, შეიძლება ვიღაცისთვის არის პირდაპირ რეზონირდეს ვიღაცაზე. თქვენ ცხოვრებაში არის პიროვნება, რომელსაც აინტერესებს მხოლოდ თქვენი ფული. ფინანსური ინტერესი
აქვს ამ პიროვნებას თქვენთან მიმართებაში. Აი ნახეთ, ეს პიროვნება იყენებს ნიღაბს. Sinamdvileshi aris sva da tken gachvenebt tavs iset pirovneba togorits ari tkentis misaghebi. Bavnakhot. Tkveni shemdegi nabijebi, tkveni shemdegi nabijebi. Tkveni shemdegi nabijebi, chemo kargo itsit ra aris shegueba khteba. Tkveni am situațiastan da aravita shemtkhovshi ar unda moxtes es shegueba. Gamotsdilebas ghebulobt, ki ratkma unda tavisebulat es gamotsdileba tanats mtsare gamotsdileba. Nu es gasagebia da es mtsare gamotsdileba autsileba darcheba tsarsulshi minda kitkhrat. Aba vnakhot tkveni tavisuflebis perspektiva, rogor khedavs tavisuflebis perspektivas. Gamotsdilebis migheba kidev ertkhel gamotsda, gamotsdilebis migheba es aris ძალიან იცით როგორი გამოცდილება? Აი ტკბილმწარე გამოცდილება. მაგრამ თავისუფლებას მაინც არაფერი არ შეედრება, ხო? აბა ვნახოთ პერსპექტივა, მომავალი თქვენი, თქვენი მომავალი. თქვენი მომავალი, რაღაცა პერიოდი იქნებით მარტო. შეიძლება ითქვას, აი ამ სიტუაციით დაღლილი რაღაცა პერიოდი თქვენ არ შეგეძლებათ რაღაცა თქვენი პირად ცხოვრებაზე და თქვენი ცხოვრების რაღაც გაუმჯობესება არ შეგეძლებათ, იმიტომ რომ თქვენ იმდენად ხართ დაღლილი და გამოფიტული აი ამ არსებული სიტუაციიდან. ეს შეიძლება მოიაზრებოდეს პირადი ურთიერთობა, შეიძლება მოიაზრებოდეს ის რაღაცა სიტუაცია, სადაც თქვენ გიწევთ ცხოვრება, გესმით? მოკლედ თქვენ ჩანხართ დაღლილი ამ სიტუაციისგან. Ai am situații scan. Și după pirovne bați o să rămân să-ți interese scolot finanțe bitcoinita, e să rițali niște mati pirovne pe romeți, ai la persecut diplomatia să ești macobas, ni rapsați ki, ni rapsați sva, sva pirovne bat ca ce ne ptitas. Mudit, aba ris șețulas, stilot tcoin, ris șețulas. Ris șețulas stilot, ai nahet. Tavari arcania movida. Ცდილობთ და ეს არის ძალიან გაზვიადებული დროში ძალიან გაწელილია ეს თქვენი მცდელობა. Აი ნახეთ, ამოვიდა ორგული პიროვნება და უკვე დადასტურდა, რომ ეს არის საუბარი პირად ურთიერთობაზე. ორგული პიროვნება, რომელსაც თქვენ ჯეროდათ და ალბათ უკვე იცით კიდევაც, რომ ის არ არის თქვენი ერთგული და ეს უნდა დაასრულოთ. Როგორ ცდილობთ თქვენ აი ამ სიტუაციიდან გამოსვლას და თქვენი აი ნახეთ როგორ გენატრებათ რომ განთავისუფლდეთ ამ ურთიერთობისაგან. გენატრებათ, ჩემო კარგო, მე არ ვიცი ვინ გაძალებთ თქვენ ძალას და რა პიროვნების ხელში ხართ, მაგრამ თქვენ აუცილებლად მიაღწევთ თავისუფლებას. თქვენი ეჭვიანობა, დემონურად ხართ თქვენ შეპყრობილი ამ გრძნობით, იცით? დემონურად თავს ვერ აღწევთ. მოდით ვნახოთ, აი წლევანდელი წელი, ახალი წელი, სულ რაღაცა ერთი თვეა, არც კი რამდენიმე დღე არ დაიწყო, ხო? როგორ ხედავს წლევანდელ წელს ოშო ძენტარო თქვენს ცხოვრებაში? აი ნახეთ, წლევანდელი წელი, თქვენი გამარჯვება, თქვენი გამარჯვების წელია. რაღაცაზე იმარჯვებთ, რაღაცაზე აი აქ ჩანს თქვენი სულიერი გამარჯვება. ზეიმის ტოლფასია ეს. და რა მოხდება? აბა ვნახოთ, რა მოხდება ამ წელს? რა მოიჩქარის თქვენკენ? რა მოიჩქარის თქვენკენ? ჯერ სანამ რაღაც ახალი შემოვიდოდეს თქვენ ცხოვრებაში, ახალი სიტუაციები, ახალი ბედნიერი სიტუაციები, თქვენ ალბათ მოგიწევთ რაღაცა ცოტა ხანი მარტო ყოფნა, საკუთარ თავში ჩაღმავება, საკუთარი საქციელის გაცნობიერება, გადაფასება რაღაცეების. Და ვნახოთ, როგორ ხედავს აი ამ ყველაფრის მერე. ნახეთ, თქვენ გელოდებათ, თქვენ თვალწინ ვიღებ არგანებს, თქვენ გელოდებათ აი ესეთი რომანტიკული შეხვედრა.
სხვა პიროვნება, დიდი სიყვარული გელოდებათ. დიდი სიყვარული აი ამ წარე წარსულის შემდეგ თქვენ იმსახურებთ აი ამ ბედნიერებას შემოკარგებო. დასკრინეთ და შეინახეთ ეს არგანი, ვისაც გინდათ რომ აი ეს მოხდეს თქვენ ცხოვრებაში. Აი ესეთი კარგი და ბედნიერი მომავალი გელოდებათ თქვენ, რომანტიკული ურთიერთობა. Მოდით შევეკითხოთ. Მოდით ბარემ შევეკითხები პირველი ვარიანტისთვის ბარემ შევეკითხები ამ ურთიერთობის პერსპექტივა დაოჯახებით. დაოჯახებით ამ ურთიერთობის პერსპექტივა. თქვენ ცხოვრებაში ახალი პერიოდი იწყება, ახალი ეტაპი იწყება და ეს თქვენზეა დამოკიდებული ამ ბედნიერებას რამდენად გაუგებთ კარებს. Აი ნახეთ, ცვლილებების პერიოდია, დეკორაციების პერიოდია თქვენ ცხოვრებაში. დეკორაციების პერიოდი შემოკარგო სამყარო თქვენს მხარეს არის, აი ნახეთ, სამყარო ღვთის მადლი თავის უნივერსალური ენერგიებით. Და ამოვიდა გამარჯვება. გამარჯვება საკუთარ თავზე, თქვენს აზრებზე. Თქვენს აი იმ მოთხოვნილებებზე, რომელმა მოთხოვნილებებმა თქვენ მარცხამდე მიგიყვანთ, დაგამარცხათ ფაქტიურად და თქვენ აცნობიერებთ ამას ყველაფერს, ამ თქვენს თითოეულ ნაბიჯს, რომელმა ნაბიჯმაც მიგიყვანათ თქვენ აი შეცდომებამდე, საბედისწერო შეცდომებამდე. Თქვენ ამას ყველაფერს აცნობიერებთ. ეს არის ერთგვარი განსაცდელი, ერთგვარი გაკვეთილი, სამყაროს მიერი გაკვეთილი, რომელმაც თქვენ მოგანიჭათ და მოგცათ უძვირფასესი გამოცდილება. თქვენ ამ გამოცდილებით იქნებით უკვე დაბრძენებული, დაჭკვიანებული და თქვენი ნაბიჯები იქნება უფრო გონივრული და ჭკვიანური. აი ეს არის პირველი ვარიანტი. ეს ხართ თქვენ, ჩემო კარგო. გამარჯვებული, გამარჯვებული. ხო, ყველაფერი წარსულში, მთელი ტკივილი წარსულში რჩება და აი აქედან შემიძლია რამდენიმე არკანის მიერ პროგრამა შეგიდგინოთ და გაჩვენოთ. აი პირველი ვარიანტისთვის კარგი არის აი ეს. აი ნახეთ, პირველი ვარიანტისთვის არგენია ესეც. აი პირველი ვარიანტისთვის აი ესენი, ეს არის თქვენი პროგრამა. შეგიძლია დასკრინოთ, შეინახოთ რომ ამ პროგრამამ იმუშაოს თქვენთან მიმართებაში. ეს არის წარმატების, სიყვარულის, ერთგულების, სამყაროსთან ახლოს დადგომის, ღვთისმფარველობის, უნივერსალური ენერგიების შემოსვლის, გამარჯვების და მშვიდობისა ბედნიერების არკანებია. თავი მოვუყარე ამ ოთხ არკანს. ეს არის თქვენი. თქვენი ამოვკრიბე აი ამ თქვენზე რო ვსაუბრობდი, აი ამ ინფორმაციიდან ამოვკრიბე ეს ოთხი არკანი. ეს არის თქვენი პროგრამა, რომელმაც უნდა იმუშაოს თქვენთან მიმართებაში. Პირველი ვარიანტისთვის. მეორე ვარიანტი. აბა ვნახოთ მეორე ვარიანტს როგორ ხედავს. ოშოძენ ტარო, მეორე ვარიანტს. ესე იგი, ვსაუბრობთ ასეთ თემაზე. რა ხდება? რის შეცვლას ცდილობთ? რა მოხდება? შეცვლით თუ არა აი ამ სიტუაციას. ვნახოთ აბა როგორ ხედავს ოშოძენ ტარო თქვენს ეხლანდელ სიტუაციას. ვნახოთ აბა როგორ ხედავს. როგორ ხედავთ თქვენ
situația argi argi chans, magram xibulshi khart ragats. Ragats xteba iseti situatsia, ragats titkos gamarjvebuli khart, titkos goniat rom darzmnobuli khart rom es roitqen ise moxteba da ukve adis ise rogos tken gindodat. Gesmit? Magram masets rom ar aris masi ar aris, tken khart xibulshi, tken goniat rom es ikneba sul. Aba vnakhot rogor khedavs თქვენ მებრძოლი ადამიანი ხართ, საკმაოდ ამბიციური ადამიანი ხართ, ხარჯავთ დიდ ენერგიას იმისათვის, რომ რაღაცას მიაღწიოთ. სხვათაშორის ინტუიციაც გაქვთ განვითარებული ძალიან კარგად. მამაცი ადამიანი ხართ. მამაცი ადამიანი ხართ, მაგრამ რაღაცა სიტუაცია შეიძლება, რაღაცა სიტუაციაში შეიძლება აღმოჩნდეთ ისე, რომ დაიბნეთ. Და თქვათ, რომ oho, ეს რა არის? Ეს რა ხდება? Ან შეიძლება იყოს უკვე სიტუაცია ასეთი. Ყველაფერი კარგად მიდიოდა და რაღაც უცბად იბნევით. Კარმული არკანი ამოვიდა, წინა სიცოცხლეები. Კარმული არკანი. Თქვენ ახწევთ, რასაც გინდათ ყველაფერს, რასაც მოინდომებთ. ზოგისთვის მაგალითად ძალიან ადვილ ზოგის მაგალითად ძალიან ბევრი შრომა სჭირდება. Თქვენ შრომობთ კიდევაც და ამ ნაყოფსაც ხედავთ. Ამ შრომის ნაყოფს. Წარსული, წარსული, ძალიან ტკივილიანი წარსული გაქვთ. Ძალიან. Ეხლა უკვე თქვენ გამოცდილი ხართ. ეს არის ინფორმაცია, კარგი გამოცდილი ადამიანის ინფორმაცია, რომელსაც აქვს რაღაცა გამოვლილი, აი მთელი ცხოვრება. Ეხლა ოშოძენ ტარო კითხულობს ვიღაც კონკრეტული ადამიანების ცხოვრებას. Კარგი გამოცდილი ადამიანის ცხოვრებას. Აქ ჩანს ადამიანი, რომელიც იგროვებს რაღაც დიდ ენერგია, დიდ ფიქრებს თუ აი იცით რა, გამოუთქმელი ხართ. გამოუთქმელი. Ბევრ ამეს არ ამბობთ. ინახავთ თქვენს გულში. Და ეს გამოუთქმელობა, იცით, ძალიან ცუდად მოქმედებს თქვენზე. არ გაწუხებთ წნევა ან რაღაცა ესეთი. Არ გაწუხებთ დრო და დრო. Unde გამოთქვათ ჩემო კარგო, საკმაოდ ამბიციური ხართ, ესეთი ხართ. Ბუნებამ ესეთი შექმნათ თქვენ. Jobs იცით, ზოგჯერ jobs რომ ადამიანმა იჩხუბოს, გამოხატოს რაღაცნაირად, რომ აი როგორც ვულკანი, მაგალითად, ხო, ამოინთხება ეს ვულკანი და წარმოიდგინეთ, რომ არ ამოვიდეს ეს ლავა, სად დაგროვდება, შეიძლება აფეთქდეს დედამიწა, ხო? Ai ასე ადამიანიც, რომელიც იგროვებს, იგროვებს, იგროვებს ამ დაარც, ამ საფიქრას, ამ სათქმელს, ეს გამოიხატება სხვადასხვა დაავადებებით, ძირითადად გულის დაავადებით, მაღალი წნევებით და რა ვიცი, აი ფრთხილად იყავით, ხო? ფრთხილად. Იმიტომ რომ საკმაოდ ენერგიული ადამიანი ხართ თქვენ და აქ ჩანს აი ძალიან ბევრი ენერგია, ენერგია, ენერგია. Და სხვათაშორის სამყაროც გეხმარებათ თქვენ, აი ნახეთ კიდევ როგორი ნაყოფიერების არკანი ამოვიდა თქვენთან მიმართებაში. სამყარო გეხმარებათ თქვენ ძალიან თანაც. Ჩემო კარგო, იცით რა არის, დრო და დრო თქვენ განიცდით, შეიძლება სხვის დასანახად არა, მაგრამ აი როცა მარტო რჩებით, რაღაც თითქოს სასოწარკვეთილება გეუფლებათ ხოლმე, სასოწარკვეთილება, რომ რაღაცნაირად ეჭვიგებარებათ უკვე თქვენ შესაძლებლობებში, რომ ვაი თუ აი ეხლა უკვე ვეღარ შევძლო ეს, რაღაც თქვენ თავს ეკითხებით. Მაგრამ აბა ვნახოთ, ეს რაღაც შიშის რაღაცა ფაქტორია ხოლმე დრო და დრო. Მაგრამ არა, თქვენ ძალიან ძლიერი ადამიანი ხართ, გამორჩეულად ძლიერი ადამიანი. Თქვენ არ ხართ ცხვარი, თქვენ ხართ ლომი, ცხრების ფარაში, რომელიც რომელმაც იცის თავისი საქმე. Და ეს ხართ თქვენ, თქვენ დარწმუნებული ხართ თქვენ შესაძლებლობებში. Მოდით ნახოთ აბა, რის შეცვლას ცდილობთ. Და როგორ ახერხებთ ამ ცვლილებებს, როგორ ახერხებთ. თქვენი მეგობრული ხასიათი. Თქვენი მეგობრული. Ძალიან კარგი ხასიათები გაქვთ ადამიანებთან საზოგადოებაში. Და რა მოხდება, აბა ვნახოთ მომავალში. Აი მაგალითად
Terizlis განმავლობაში, როგორ ხედავს ამ წელს, როგორ ხედავს, რაღაცა ხდება თქვენ ცხოვრებაში და წლევანდელ წელს, ეს არის დეკორაციების რაღაცა პერიოდი, რას გულისხმობ, რაღაცა ცვლილებების პერიოდი, რაღაცა იცვლება თქვენ ცხოვრებაში, ყველაფერი ბედნიერებისკენ, თვითჩაღრმავებისკენ, საკუთარი თავის შეცნობისკენ. Შეიძლება ითქვას, რომ თქვენ წარმატებული ადამიანი ხართ, იცით, რასაც ამბობთ, ის გამოგდით კიდევაც. Magram, ce tare cu daglili, schart. Daglili. Es ai sa hebat quens nervul sistemase. Ai nahet. Ai. Es ai sa hebat quens psihicaze, quens nervul sistemase. Amitom ce muc argo. Quens armate bulit zlieria damiani hata gaupt hrdit, jump telobas. Sudat borotat nugamoi inept, quens jump telobas. Bune privat, ai roid ormocemul, ai resurse, borotat nugamoi inept. Da, indet, tkveni ჯანმრთელობა და tkveni organismis resursebi. Ძალიან კარგი არგანები ამოვიდა. Ai nahet, მე tkventvis ekhla minda amoukripo akedan, iseti tsarmatebuli arganebi da shevadginot modit programa. Es 1 2 ძალიან კარგი არგანებია. Nahet. 3 4 Ai să arăți tkveni programa Taroscan. Tkveni programa Taroscan. Meore variante este twist. Tascrinet și inahetrum am informația în ușa ost. Tkventan mi martebași. Și ghidliat satitaut am arganeps da gvirdet. Da vizualizații principit. Sarmoid ginot tkveni tavi. Ai am situația și. Mudit ai să argvinda. Arces. Ai esori argani. Esori materialuri ketilt heoba. Țarmoid gine tu kenit avi vizualizații principi și principit ai magatat ai am situația și. Ho? Meri am situația și. Ai es argani magalitat. Esori armat epis montani argani. Da eseț. Eseț. Țalin zlieria. Ai es. Ai ori argani, țarmatebis montani. Aserom ce mă cargebu ai aseti o, tkventvis meore variantistvis informația. Ezeki ჩვენ ვისაუბრეთ ასეთ თემაზე, რა ხდება თქვენ ცხოვრებაში, რის შეცვლას ცდილობთ, რამდენად გამოგდით ეს და რა მოხდება მომავალში. Ai ასეთ თემაზე გაიშალა ოშო ძენ ტარო თქვენთვის ორ ვარიანტად გამოხატეთ მადლიერება ტაროს მიმართ, ჩემს მიმართ თუ გნებავთ ეს ჩემთვის იქნება როგორც მოტივაციის ამაღლებელი, რომ სულ უფრო და უფრო საინტერესო ვიდეოები ჩაგიწეროთ და მოგაწოდოთ ესეთი საჯარო გაშლები. Გამოხატეთ მადლიერება, დაალაიქეთ ვიდეო, მოიწონეთ. Da, რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის, ვიდეოს ქვემოთ არის ინფორმაცია, გადაიკითხეთ ეს ინფორმაცია და შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერსაც 599577343. ვიმეორებ 599577343. Დამირეკეთ, დამიმესიჯეთ. Წინასწარ თქვენს მიერ შედგენილ შეკითხვების საფუძველზე გაიშლება ტარო, თქვენ გეცოდინებათ ai prognozia, tu ai informația, rad să tkven gaintereseb rom gaigot. Aseti momsakhureba aris pasiani, kidev ertkhel minda gisurot jamtelova bednireba, kargat qopna khvtis parveloba da zarmateba da qvelaperi kargi, rad tkvens guls gaekhardeba, kho? Rad tkvens guls gaekhardeba, modit ise iqavit. Momaval shekhvetramde.